ადამიანს უფრო ამოცნობა სწავლობ, შეცნობა სწავლობ, ურთიერთობას, დისტანციას და რაღაც განსხვავებული იმდენ, რაღაც გარეთ ვერისწავლიდი, უბრალოდ არც მიაქცევდი მაგას ყურადღებას და ალბათ მაგით. დახურული სამყარო, ერთფეროვანი დღეები და გამოცდილება, რომლის მიღებასაც სკოლაში არ გვირჩევენ. უნდა და უნდა გჯეროდეს და გწამდეს იმისი, რომ ეს ყველაფერი როცა იქნება წარსულს მიواردება და ყველაფერი კარგად იქნება. წლები, რომელიც წაგერთვა, შეიძლება იქცეს დრო, რომელიც მოგეცა. აი ამ წუთში ხერ ემარს კითხულობ. დასავლეთის ფრონტი უცვლელია. ნახეთ ირმა ჩუბინიძის ფილმის ფილოსოფია დაკარგულ დროში პრემიერა ორშაბათს 19:00-სა და 20:00-ზე ტელებლოკში პირველზე.